გამარჯობა. კიდევ ერთი ოცნება, ეს არის მეშვიდე თავი წიგნისგან, კიდევ ერთის ძალა ედმაილეტის და დღეს ოცნებებზე გვექნება საუბარი. გადავიდეთ ბავშვობაში, დაუბრუნდეთ ბავშვობას, საინტერესო იქნება ძალიან. შეეშვი წარსულს და გაემართე მომავლისკენ. გაბედულად იარე შენი ოცნებების მიმართულებით, იცხოვრე იმ ცხოვრებით, რომელიც შენს წარმოდგენაშია. ჰენრი დევიდ თორო. ასეთი შესავალი აქვს გაკეთებული. ცხოვრება ოცნების მდგომარეობაში. ყველაზე ბედნიერი ადამიანები ცხოვრებაში ხელმძღვანელობენ თავიანთი წარმოსახვით და ოცნებებით და არა თავიანთი ისტორიით. შეჩერდი, წაიკითხე ეს წინადადება კიდევ ერთხელ, ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დასკვნაა, რომლის გამოტანაც შეუძლია კიდევ ერთის პრინციპით მოაზროვნი ადამიანს. ბედნიერების, წარმატების და პროდუქტიულობის მისაღწევად იმოქმედე შენი წარმოსახვის, ოცნებების და ხედვის საფუძველზე. შენი აზროვნების გადაწყობა ადვილი საქმე არ არის. აზროვნების ფესვგადგმული ჩვევების შეცვლა მოითხოვს საკმაოდ ძალისხმევას ხანგრძლივი დროის განმავლობაში. ვერასოდეს მიაღწევ შენს საუკეთესო ცხოვრებას, თუ შენს წარსულსა და მოგონებებზე დაყრდნობით მოქმედებას შეეცდები. ამის გაკეთება არ შეიძლება. წამით შეჩერდი და კარგად გაიაზრე ეს. ხო, ძალიან საინტერესოა. ეხლა აქ მოყვანილი ყავს საბავშვო გაკვეთილი. ანუ ნახეთ, გააკეთეთო, გაიარეთ ბავშვური გაკვეთილები და შეგიძლიათ აპრაქტიკოთ სხვათა შორის, ეს არ არის მარტივი. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც როგორ მდგომარეობაში ხარ, იცი, აი რაღაცა ან სევდიანი ხარ, ან რაღაცა პრობლემა გაქვს, მაგრამ მაინც უნდა ცადოთ. კიდევ ერთხელ ცადეთ, არ დანებდეთ. აი, ხო არის რაღაც მიზნისკენ მიდიხარ, დაბრკოლება გვხდება. ზუსტად მაშინ დაიწყეთ ეს პრინციპში სხვა დროსაც შეიძლება ნებისმიერ დროს, მაგრამ თუ ეხლა იმ მდგომარეობაში ხარო, რაღაცნაირად ვერ აღწევ იმ მდგომარეობას, იმ სასურველ მიზანს და გინდა გადახვიდე ბავშვობის ოცნებებში ამ დროს, ცოტა გაგიჭირდებათ, იმიტომ რომ ეს ჩემი პრაქტიკიდან არის გამომდინარე. მაგრამ შესაძლებელია გამიჭირდა დასაწყისში ამ პერიოდში, თუმცა ოცნებები ჩემთვის არასოდეს არ ყოფილა უცხო თემა. ბავშვობიდან მქონდა ეს რაღაც წარმოსახვები, ოცნებები და მერე თავი დავანებე. რაღაც გარკვეული პერიოდის მერე ვიფიქრე, რომ ეს არის რაღაცა სისულელე. მაგრამ გავიდა კიდევ წლები და გარკვეულ ასაკს რომ მივაღწიე, ხელახლა დავიწყე ჩემს ოცნებებზე ფიქრი. მერე ისევ გავჩერდი და მერე ჩემი თვითონ მიღებული ცოდნა განვითარების ეტაპი რო დაიწყო ჩემს ცხოვრებაში, კიდევ პრინციპში სულ არის ეგ ეტაპი, მაგრამ რაღაცა ეს წიგნები რო შემოვიდა და უკვე რაღაცა ბუმი დაიწყო, ერთი რამოდენიმე წლის წინ იყო ეს, ხო? რამოდენიმე ათეული წლის წინ. აი მაშინ განსაკუთრებით მივხვდი, გავააქტიურე და მივხვდი, რომ ჩემს ღრმა ახალგაზრდობაში, აი ძალიან დიდი ხნის წინ, მე როდესაც მქონდა ეს თვისება და მე უკუვაგდე, ძალიან ბევრი დავკარგე ამის გამო. თუმცა იცით რას ვიტყვი? ვიტყვი იმას, რომ იმ დროს, იმ მომენტში ალბათ ესე იყო საჭირო. არ მინდა გამიკითხო არც ის საქციელი, რაც მაშინ, აი აზეც ვიხარ ვისაუბრე და არც ის ეხა იმაზე ვიდარდო, რომ რატო გავაკეთე ეს. აი ეს პატარა შესავალი ჩემს გავაკეთე და მოდი ეხა გადავიდეთ. როგორ უნდა მოვახერხოთ ეს, რა უნდა გავაკეთოთ. აი ხა ნახეთ, დააკვირდეთ პატარა ბავშვები როგორი ბედნიერები არიან, ხო? ყველა ბავშვი ბედნიერია. არ აქვს მნიშვნელობა სად იზრდება, როგორ ოჯახში. დედა და მამა ყავს გვერდზე, დედა რაც მთავარია. თუნდაც არ ყავდეს დედა ვიღაც ხო ყავს, მაინც ბედნიერია. იმიტომ რომ ისინი ყოველთვის ოცნებობენ.
სულ რაღაცას ფანტაზიორებენ, ფანტაზიებში არიან, ხან რომელიღაცა ზღაპრის გმირად წარმოიდგენენ თავს. მე მყავს ორი პატარა შვილიშვილი, მე-5 წელში არიან, ორივე ერთი გოგოს ყავს და მეორე ბიჭს, ორივე გოგოები არიან. თითქმის ერთდროულად გააჩნეს 2 თვე არის ინტერვალი და ისეთი საყვარლები არიან და სულ რომელიღაცა ზღაპრის გმირს ადარებენ თავს. მე ხა არ ვიცი ეს გმირები ხშირ შემთხვევაში ხოლმე და თვითონ მიხსნიან, იმიტომ რომ ჩემს ბავშვობაში სხვა ზღაპრის გმირებით ვიყავით ახტაცებულები და ეხლა სულ სხვა ზღაპრის გმირები ვიყავით და მუდმივად ითხოვენ ან კაბას, ან აი არ ვიცი, ყველაფერს თუ რაიმე ნივთია, იმ ზღაპრის გმირს უკავშირებენ და მე რო უყურებ ხოლმე მათ ქცევებს, როცა მოდიან ჩემთან. ეხლა სხვა თვალით უყურებ, სხვათა შორის. ადრე ჩემები რო იყვნენ პატარები, ამდენს ვერ ვახერხებდი, ალბათ დაკავებულიც მეტად ვიყავი, დროც არ მქონდა მაგდენი, ან ვერ ვაცნობიერებდი ამდენს. მე თვითონ ეხლა რო უყურებ ბავშვებს, უბრალოდ აი რამდენი სიყვარული აქვთ, რამდენი სითბო აქვთ შიგნით, როგორ ოცნებობენ, საერთოდ რო არ მადლობა ღმერთს, რომ ესენი ხო არ არიან დამძიმებულები აი ამ ფიქრით, მაგალითად, ისინი არ ფიქრობენ არც წარსულზე, არც მომავალზე, არც გეგმებს აწყობენ, მუდმივად აწმყოდ მდგომარეობაში იმყოფებიან. და ეს ბავშვობა, ბავშვური ჩვევა და თვისება ჩვენთვისაც რამდენად კარგი იქნება. ხო, აი შეგიძლია სულ იყო 7 ბედნიერ მდგომარეობაში. არ არის დიდი ხანი რაც აწმყოს ძალას გამიხილავდით და აი ზუსტად ის მომენტები აქვთ პატარებს, რომ მუდმივად არიან აწმყოში. ისინი არ იძახიან, აი ხვალ ამას გავაკეთებ, ხვალ მინდა. არა, იმათ რა თუ რამე უნდათ, ან თუ რამეზე ოცნებობენ, იმ წუთში უნდათ, იმ დროს უნდათ, არიან იქ, სადაც არიან. აწმყოში არიან. და რა სიძახის, იცი, ამ წიგნში ახლა ახალი რა იყო ჩემთვის გეტყვით. ესე იგი, ბავშვები უფრო ახლო წარსულში იყვნენ ღმერთთან ახლოსო. და იმიტომ არიან ასეთი ლაღები და ასეთი მეოცნებეები. კი, ერთი მხრივ ძალიან მომეწონა ეს, იმიტომ რომ ავტორს აქვს ესეთი რწმენა, როგორც ჩანს, რომ ღმერთის გამოდიან და მე რა თქმა უნდა ისე ბრუნდებით, საიდანაც მოვედით, თუმცა მე არ ვიცი ახლა ამაზე სხვა აზრებიც შეიძლება მქონდეს, სხვა ვერსიებიც არსებობს ჩემს თავში. მუდმივად ღმერთთან ყოფნა, ადამიანი უნდა მუდმივად არის ღმერთთან, მაგრამ ნახეთ რა ხდება. ისინი ხო ვერ აცნობიერებენ, ჩვენ ვართ ღმერთთან გონებით უფრო. აი ამ სიტყვა ძალიან დამაფიქრა, რო წავიკითხე, რომ ბავშვები ღმერთთან ახლოს იყვნენ უფრო ახლო წარსულში, აი ესე აქვს ზუსტად დაწერილი და ანუ ნახეთ რა ხდება, ჩვენ მუდმივად უნდა ვიყოთ ღმერთთან ასე მუდმივად ახლოს, მაგრამ მე მგონი რომ ეს ჩვენ ვაკეთებთ ამას გონებით. გულითაც კი, რატომაც არა, ხო გულითაც ახლოს ვართ ღმერთთან, მაგრამ ალბათ ბავშვები უფრო მეტად ახლოს. არ ვიცი, ამაზე თქვენი მოსაზრება გამიზიარეთ, ძალიან მაინტერესებს, რას დაწერთ თქვენ და რას ფიქრობთ თქვენ ამასთან დაკავშირებით. ნუ მოკლედ, ახლა გადავიდეთ, დაუბრუნდეთ თემას, რაც აქ წერია. ესე იგი, რას გვეუბნება, იცით, რომ ოცნება არის ყველაზე დიდი საჩუქარი, რაც შეგვიძლია ჩვენ საკუთარ თავს გავუკეთოთ და თანაც ეს არის უფასო და ყველასთვის ხელმისაწვდომი. მაგრამ ყველას არ შეუძლია და ყველა არ აკეთებს ამას. რაც უფრო ასაკში შედის ადამიანი, უფრო მეტად ცხოვრობს აი წარსულის მოგონებებით და ეს ფრაზა რომ ამოვიკითხე, გამახსენდა ბებიაჩემი, როგორ გვიყვებოდა თავის ახალგაზრდობის ამბებს, ძირითადად ყვებოდა ხოლმე სულ თავის სტუდენტობას, თავის იმ ახალგაზრდობის წლებს, როგორი ლამაზად ეცვა, ან შეყვარებულობის პერიოდს. მაგრამ იყო მომენტები, როცა ყვებოდა მამა როგორ წაიყვანეს მისი მამა ომში და იხსენებდა ამ მომენტებს.
მომენტებს, მაგრამ საბედნიეროდ ბები არ ცხოვრობდა ამ ცუდი მოგონებებით. არასოდეს არ ხშირად არ იხსენებდა, არასოდეს არ იყო ხოლმე სევდიანი რაღაცა, იმასაც ისე ყვებოდა, როგორც მოცემულობა ცხოვრებისგან. და მაგრამ ძირითადად რა ხდება ახლა ჩვენთან ხშირ შემთხვევაში ადამიანები მუდმივად იხსენებენ ან მისტირიან ესე იგი იმ წარსულს, რომ კარგი და ბედნიერი წლები ჰქონდათ, ან პირიქით, ხო, რა ცუდი იყო ის და აი ეს ის სიცუდე ბრჭყალებში ვიტყვი, აი ის ცუდი მომენტები, რაც მათ ცხოვრებაში იყო. მუდმივად რომ მაგაზე ფიქრობ ასეთ ადამიანი, ანუ არ იგები აწმყოს, რაშიც ცხოვრობ და ფაქტურად მომავალშიც აი ამ გზით ანუ სულ ფიქრები საერთოდ გაგირბის, იმას იზიდავ. ანუ იმაზე აკეთებ კონცენტრაციას და გამოდის რომ მომავალსაც ანგრევ ამით. ნუ ყოველ შემთხვევაში არ იკეთებ სასურველს და ბედნიერ მომავალს. მაგრამ ადამიანი როდესაც თავს აძლევს იმის უფლებას, რომ აი თავისი ფანტაზია გაშალოს და იოცნებოს მაქსიმალურად და ამას ყველა წიგნში შეხვდებით ამ სამოტივაციო წიგნები, რომელიც არის ეს განმავითარებელი, ამაზე წერს, ხშირად შეხვდებით ამას თითქმის ყველგან, რომ ოცნებები რატომ არის ცუდი, არ არის ცუდი, გაშალეთ თქვენი ფანტაზია, გახსენით თქვენი გული და მე ვფიქრობ, რომ რაც უფრო პოზიტივს აგზავნი, რაც უფრო მეტად ფიქრობ დადებითზე და კარგ მოვლენებზე, ან იმაზე შენს სურვილებზე თუნდაც, აუცილებლად სხვა კანონები ხო არსებობს ბუნებაში. Урბან ბრუნდება, აი თუნდაც ბუმერანგის გამახსენდა კანონი. როდესაც აგზავნი სხვასთან უარყოფით ენერგიას, უარყოფით შენ გიბრუნდება, დადებით საგზავნი, დადებით იგიბრუნდება, ეს ფიქრის სახით. და იგივეა, ხო, როცა ჩვენ ვოცნებობთ, ანუ წარმოსახვებს ვაკეთებთ, რისთვის არის ეს წარმოსახვა მთელი ნეიროლინგვისტიკური პროგრამა. მე გახლავართ თვითონ ამის სპეციალისტი, NLP სპეციალისტი, პრაქტიკოსი და ამაზეა აგებული, რომ გააკეთე ვიზუალიზაცია, წარმოსახვები, მოიზიდე ის დადებითი, ის სანუკვარი, რაც გჭირდება, ანუ რაზეც ოცნებობ და რატომ არის ოცნება ცუდი. მე ბევრი მოსაზრება მსმენი, ასევე რომ ოცნებები ანგრევს, მე შეიძლება არ შეგისრულდეს ის ოცნება და ოცნება არ ნიშნავს სურვილს პირველ რიგში. ოცნება არის ოცნება, არის სურვილი. თუ სურვილად გადააქცევ და ამას მე ემატება მოქმედება, მოქმედებაში მოყავს, რა თქმა უნდა შეგისრულდება. თუ არის მოქმედე, ეხლა ჯადოსნური ჯოხით და ზღაპრული რაღაცეებით, პატარა ბავშვები არ ვართ მართლა და იმიტომ გვაქვს ახლა ის გააზრება და იმიტომ ვართ ზრდასრულები, რომ ზრდასრულის პოზიციიდანაც უნდა ვიფიქროთ. მარტო პატარა ბავშვის პოზიციიდან ფიქრი არა. მაგრამ აი რომ დაწვევით ძილის წინ მაინც იმის მაგივრად რომ ვიფიქროთ რომ აი რაღაცა მაგალითად რა იყო ცუდი, რა მოხდა, ვიღაცამ გაგვაბრაზა და იმაზე გვაქვს ჩაციკლული, რომ იმან გვაწყერინა და როგორ არ დაუბრუნე სამაგიეროდ თუ ვერ გაიცი პასუხი. არიან ადამიანები, რომ მე ნანობენ, რატომ ვერ უპასუხი ასე. ან აი ასეთი რაღაცეების იმაზე ვიმაწყერინა ისეთია, ასეთია და შეფასებებს რო უკეთებ. არ ჯობია ხა ოცნებებში წავიდეთ. თან მით უმეტეს ძილის წინ, განსაკუთრებით ძილის წინ, სხვათა შორის ამასაც აქვეცნობიერს ეხება რაღაც მომენტში. ძალიან კარგია ეს ოცნებები. რატომ იცით, ამ დროს ჩვენ ქვეცნობიერს ვაპროგრამებთ. ჩვეულებრივი გადაპროგრამება ხდება და ღამე ახლა რასაც გააკეთებ, აი ითიც დაიძინებ, ხო? დაახლოებით აი ღამეც იმ მდგომარეობაში, იმ სიმშვიდეში იქნები და ქვეცნობიერს კი არა ისმის ახლა დღეა, ღამეა, შუა დღეა თუ როდის არის. განსაკუთრებით ღამე უფრო კარგად მუშაობს, მოსვენებული როდესაც არის ადამიანის ტვინი, ახლა სულ მუდმივად რაღაცას
იმაშია ხო მოქმედებს, მაგრამ მაინც ისე დასვენებული მდგომარეობა აქვს, ახლა მთლად ისე არ არის როგორც დღე აჩქარებული ტემპით და მე შეიძლება სიზმრების სახითაცო აქ ამბობს ავტორი, რომ სიზმრების სახითაც ზოგიერთის მოსაზრებით სიზმრები არის ის, რაზეც ვფიქრობთო და მოდი ვიფიქროთ იმაზე კარგზე, ვიოცნებოთ, გავშალოთ ჩვენი ფანტაზია, გავხსნათ მთელი კარებები, სამყაროს, გავუღოთ, მივცეთ იმის საშუალება, რომ შემოვიდეს ჩვენში ეს და მე და რა თქმა უნდა, ხო დავამატებთ ამას ჩვენ მოქმედებას და უკეთესად შეგვისრულდება ის სურვილი და ამას უფრო რა თქმა უნდა მე მიზანიც უნდა დაემატოს, ხო მიზანიც უნდა იყოს, შენი განზრახვაც უნდა იყოს, ბევრს ვსაუბრობთ ამაზე და ყველაფერი ერთად შედეგს იძლევა. აი თუნდაც მანიფესტაციის ტექნიკები. მანიფესტაცია ძალიან კარგად მუშაობს ვიზუალიზაციის რუკებს რო ვაკეთებთ. ჯგუფური სესიების დროსაც ვაკეთებთ ხოლმე ვიზუალიზაციის რუკას, ჩვენ სასურველ სურათებს გამოვიყენებთ ამ შემთხვევაში. ან ხატვის დროს როცა მუშაობთ ამაზე, ყოველთვის მუშაობს, ერთი სიტყვით მეტწილად კარგად მუშაობს. ეხლა მოდი დაუბრუნდეთ წიგნის განხილვას. დაფიქრდი შენი ოცნებების სიხშირეზე. ბოლოს როდის წარმოიდგინე თავი ბეტმენად ან პრინცესად? ხშირად სტუმრობ შენს წარმოსახვას შეგნებულად, ну რა თქმა უნდა, ეს პირობითად არის ბეტმენად ან პრინცესად, თუმცა შეგვიძლია ბევრი ამის წარმოდგენა, როგორ ზიხარ რაღაც კარგ მანქანაზე, რომელიც შენ გინდა, როგორ ზიხარ იმ თანამდებობაზე, რომელიც გინდა, ან როგორ გახდი სტუდენტი, ან როგორ პარტნიორი ყავს გვერდზე. ეხლა იცით რა არის, როცა ვიზუალიზაციებს აკეთებთ და მუშაობთ ურთიერთობებზე, ის ადამიანი, ვინც აი კონკრეტული ადამიანი თუ არ უნდა წარმოიდგინოთ, იმიტომ რომ იმის ენერგეტიკულ ველში არ უნდა შეხვიდეთ, არ უნდა დაარღვოთ სხვისი უბლება. მაგრამ აი თუ ჯერ არ იცით ვინ არის თქვენი პარტნიორი სიტყვაზე, შეგიძლიათ ამაზე შექმნათ სახე, ფორმა, როგორია ვიზუალურად, როგორია შიგნიდან, რა თვისებების მატარებელია და ხშირად აპრაქტიკოთ ეს თქვენს გონებაში. ახლა ზუსტად იმას შეიძლება ვერ მოიზიდოთ, ზუსტად ისეთი, როგორცაც ხედავთ ამ წუთში, მაგრამ მსგავსი აუცილებლად მოვამერწმუნეთ. ძალიან საინტერესო არის ვიზუალიზაციები და ფაქტობრივად ხშირად კი არა და ყოველ თავში აქვს ამას ეს ვიზუალიზაციის ტექნიკები, ვიზუალიზაციები გამოყენებული, ხო? თან გვეუბნება ოცნება უფასოა. ესეც ერთი ბენეფისი, ძალიან მშვენიერია, ხო, უფასო. ჩვენ არასრულყოფილ წარსულს ჩვენი მომავლის არასწორი ხედვის შესაქმნელად ვიყენებთ. კი ბატონო, აი მუდმივად წარსულში ყოფნა, რაზეც ვისაუბრე ახლა, გვაძლევს იმის რაღაცა დიდი ალბათობით, შეიძლება არასასურველი მომავალი მოიზიდო და ხედვა საითაც გაქვს ჩამოყალიბებული და როგორიც გაქვს, ზუსტად იგივე ხდება შემდეგში. თუ წარსულის ხაფანს თავს ვერ აღწევ, აი ესეთი ქვეთავია. ნახეთ რას გვეუბნება. მიუხედავად იმისა, რომ იზრდები, მეც სწავლობ და აკეთებ, რატომ არ იცვლება შენი ემოციები, პროდუქტიულობა და ბედნიერება? იმიტომ რომ გაიჭედე აზროვნების შაბლონში, წარსულთან დაკავშირებული მოვლენების მუდმივ გახსენებაში არ უნდა ვიყოთ წარსულზე ორიენტირებული. ყველაზე ცუდი ის არის, რომ ეს შაბლონები არაცნობიერია. შესაძლოა წლები გავიდეს, შენ კი ვერ გაიაზრო, რომ მათში გაიჭედე. მე მიგითითებ ამ შაბლონებზე, რათა შეძლო მათგან თავის დაღწევა საკუთარი შეგნების ამაღლებით. გააზრება უარყოფითი შაბლონებისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. როდესაც ამას გაიაზრებ, შეგვიძლია შეცვალო ქცევის არსებული მოდელი და საინტერესო მომავალზე ოცნებით ჩაანაცვლო. წარსული დარჩება წარსულად. რა თქმა უნდა, არსებობს შაბლონებისგან პატერნები რა, ერთგვარი. ანუ კიდევ უფრო გავაფართოთ, პროგრამები, თავის დაღწევის გზები არსებობს. მაგრამ ამას უნდა გააზრება. ჯერ თუ ის არ იპოვნე რა არის შენი შაბლონი, ანუ რა გიშლის ხელს იმაში, რომ თუნდაც შეძლო ოცნება.
ზოგჯერ, აი ნახეთ, ჩვეულებრივი მომენტია. შეიძლება ვიღაცამ ბავშვობაში გითხრა, ეს შეიძლება იყოს გახსოვდეს, შეიძლება არც გახსოვდეს, მაგრამ შეასწავლოს ყველაფერი ახსოვს, იმას ვერაფერს ვერ გამოაპარებ შენ ტვინს. უჯრედებს, სხეულის უჯრედებს ტვინს ახსოვს ეს ყველაფერი. და ვიღაცამ გითხრა, რომ რა ოცნება შვილო, სად ხარ ახლა, რა დროს ოცნება ახლა საქმეს მიხედე, დაჯექი გაკვეთილები ისწავლე, რა მეოცნები ხარ, რა გექნება, ის არ გექნება, თუ არ ისწავლი ბევრს, ვერ მიაღწევ ვერაფერს და ამ დროს შენი ოცნება პატარა ბავშვის ოცნება რა არის, ხო? შეიძლება ფიქრობდი, რომ აი მე ძალიან კარგი მუსიკოსი გამოვალ სცენას დავიპყრობ, რაღაცა წავალ ამ დიდ სცენაზე, ძალიან ბევრი ბავშვია, რომ წარმოვიდგენ, ფიქრობს, რომ აი მე მინდა დიდი აუდიტორიის წინაშე გამოვიდე და ლექციები ვიკითხო, ან ნუ რა ვიცი, აი 1000-ნაირი ოცნება არსებობს, რატომაც არა და რა ლექციები ვიღაცა გეუბნება ამ დროს. ნუ ანუ всё, ის გეწყინა, გაბრაზდი, შეიძლება ცრემლებით წამოგივიდეს, შეიძლება გეტკინა და ან დაიჯეროს ბავშვმა, რომ ეს აღარ მოხდება და პორჩა დასრულდა იქ იმის. აი ეს არის, უნდა იპოვნოთ ის შაბლონი, რა ხდება, რა არის პირველ რიგში შენი არასწორი შაბლონი, მერე უნდა გადადგათ, ეს უკვე არის, არ ვიცი, ეს უკვე ძალიან კარგი რაღაცაა, ხო? და მერე უკვე დაიწყებთ დაბიჯების გადადგმას, ანუ იმას დააპრაქტიკებთ, რომ ის უნდა ჩაანაცვლოთ სხვა რაღაცა ჩვევით, აი მაგალითად ის რაღაც არ მოწოთ, აღიარეთ, მიიღეთ, ჯერ აღმოაჩინეთ, აღიარეთ, მერე თქვი, რომ ხო ეს არის ჩემი ჩვევა, მაგრამ იმ დროს, იმ წუთში მე სხვანაირად არ შემეძლო, იმიტომ რომ აი ესე მოხდა. და რაც მოხდა, მოხდა. მე ეხლა აღარ ვიღებ მას და ამ ჩემს ფიქრს, ან ჩვევას, ან ქცევას, ან თუნდაც აი იმ მოსაზრებას, რაშიც ღრმად ვიყავი დარწმუნებული, ისე ვერც ვაცნობიერებდი, ეხლა ჩავანაცვლებ ახლით. აი მაგალითად რო ავიღოთ, ხო? ბავშვი შეიძლება დგას და ფიქრობს, რომ უნდა გავიზრდები, უნდა გამოვიდე, არ ვიცი, ბიზნესმენი, ახლა ყველა ბიზნესზე ფიქრობს, ადრე არ იყო, ხა ჩემ ბავშვობაში სხვა რაღაცებზე ვოცნებობდით, მაგრამ გამოვიდე, დიდი ფული ვიშოვო, ხო? და ან ექიმი უნდა გამოვიდე და დედა უნდა მოვარჩინო, ესეთი რაღაცეები და ამ დროს მე ვიღაცამ უთხრა, რომ არა ექიმი არ არის ცუდი, ექიმი ისეთია, აი ყველა ექიმი მატყუ არა, ეხლა ხო განსაკუთრებით იმაშვებია, ექიმები არიან სხვა რამეზე, ეხლა სულად მესმის ინტერნეტში და იმდო გამახსენდა ეს მაგალითი, თუ ადრე არ იყო ესე. ორიენტირებული აღარ არიან ადამიანების გადარჩენაზე, რაღაცა თავიანთი პროტოკოლები აქვთ და იმას მიყვებიან და თავიანთი ნაბრძანები აქვთ, კიდევ რომ ადამიანებისთვის, ნუ მოკლედ ერთ სიტყვით ადამიანებზე აღარ ფიქრობენ და მხოლოდ ფულის გაკეთებაზე არიან გადასული და ამ დროს ბავშვმა შეიძლება უკვე სულ დაკარგოს, ბავშვია თუ უკვე რა ვიცი, რა საკში მოზრდილი შეიძლება იყოს. მაგრამ ძირითადად 7 წლამდე ასაკში ყალიბდება ესეთი პროგრამები და ეს ისინი შაბლონები და აი ამ დროს დაკარგოს და საერთოდ აღარ ფიქრობდეს ასეთ იმაზე. მაგრამ ეს უნდა ვაღიაროთ, ვიპოვნოთ და ჩავანაცვლოთ ახალით, რომ არა, ყველა ექიმი კი არ არის ცუდი, ექიმები ძალიან კარგები არიან, კარგი ექიმებიც ბევრნი არიან, სიტყვაზე რა, მე არ ვიცი ხლა თქვენი ყველას თქვენი გექნებათ და ექიმი არის იმისთვის, რომ ზუსტად რომ ადამიანებს ეხმარებიან, ადამიანებს სიცოცხლეს უნარჩუნებენ, ამ გამოაჯანმრთელებენ, ნუ რაღაცა კარგით, ჩაანაცვლეთ კარგით და ეს უნდა დააჯერო მე შენ თავს, პროგრამა უნდა შექმნა ერთგვარი. ხო, აქ ძალიან აქვს გამახვილებული აწმყოში ყოფნაზე, ამ მომენტში ყოფნაზე, ანუ როდესაც აწმყოთი ცხოვრობა, ანუ რა ხდება ეხლა, აღარ ვისაუბრებ ბევრს აწმყოში ყოფნაზე, იმიტომ რომ კარგად ამბი ახსნილი აწმყოს ძალაში და შეგიძლიათ იმ ვიდეოებს მოусმინოთ, ან წიგნით წაიკითხოთ. ასე რომ ოცნებები არის ძალიან კარგი და ავტორი გვეუბნება, რომ წარსულზე ფიქრის ნაცვლად თუ შექმნით ბავშვური მოდელები, მაგრამ ასევე გაითვალისწინეთ, რომ წარსულზე ახლა მეც რა თქმა უნდა ახლა სულ არ ვფიქრობ იმას, რომ წარსული საერთოდ უნდა ამუშალო შენი მეხსიერებიდან. არა, რა თქმა უნდა, ეს შენი ისტორია,
ის შენია, შენ გეკუთვნოდა, მაგრამ პატივი ეცი იმ წარსულს. სხვათა შორის საგვარეულო პროგრამა მაქვს. ეხლა ამ ეტაპზე იცით თქვენ რომ მე არ მუშაობ, როცა არის ჩაწერილი ეს ვიდეო, ეხლა არ ვიცი რამდენი წლის მერე შეინახოს ვინმე, მაგრამ აი ეხლა, როცა იწერება ვიდეო ეს ჩანაწერი, ეს შეხვედრა და როცა იტვირთება, ამ ეტაპზე გაჩერებული ვარ, იმიტომ რომ მაქვს პრობლემები ჯანმრთელობასთან დაკავშირებით და კლიენტებთან არ ვმუშაობ, მაგრამ აუცილებლად განვაახლებ პროგრამებს და საგვარეულო თემებზე ვმუშაობ და იქაც ძალიან კარგად არის ეს გადმოცემული, ხო? ეს ამ პროგრამაში შედის, აი ბავშვობაში რაც გინდოდა მაგალითად და რა ვერ შეუსრულე შენ თავს, შინაგან ბავშვთანაც გვაქვს ურთიერთობა. ანუ ერთი სიტყვით მაგის თქმა უნდა, რომ შინაგან ბავშვს კარგად ავამუშავებთ. ძალიან ბევრი რამე ენატრება შეიძლება, ან მორცხვი იყო, ან რაღაცა ვერ შეუსრულა, ვინმე შეპირდა, ან რაღაცა სიყვარული დააკლდა. ნუ შინაგან ბავშვთან აუცილებელი კარგი იქნება თუ იმუშავებთ და აი ამ მოდელებს დაამუშავებთ. ერთი სიტყვით იმ საგვარეულო პროგრამებში გვაქვს ეს თემაც შესულია. ასევე თავდაჯერებულობის პროგრამა მაქვს გაკეთებული, იმასაც განვაახლებ, რა თქმა უნდა, და იქაც არის შესული შინაგან ბავშვთან მუშაობა, ესეც ძალიან კარგი ბავშვობის ტრავმებს ვამუშავებთ, ხო, 5 ძირითადი ტრავმა, ეხლა ამინა ტრავმებზე საუბარი, შეიძლება მერე ვისაუბროთ, რომ სხვა წიგნების განხილვის დროს მე გადმოვცემ იმ ინფორმაციას, რაზეც მე თვითონ პირადად ვმუშაობ ხოლმე. ხო. ესე იგი, თანაც გეუბნება, იცით, რა მოხდება თუ შეძლებ ოცნებებსა და წარმოსახვაზე აგებული ბავშვური მოდელების შექმნას, ნაცვლად იმისა, რომ წარსულის უარყოფით ფიქრზე ჩაიციკლო. ძველი მოდელები ტვინში კმაყოფილების შეგრძნებას აჩენს. ტვინის ერთ-ერთი მთავარი ფუნქციაა მოსალოდნელი საფრთხებისგან დაცვა, იბრძოლე და გაიქეცი. რეაქციის ფარგლებში არ არის აუცილებელი გაიქცე იმისგან, რაც უკვე მოხდა. ანუ აქ ლაპარაკია ინსტინქტებზე, დაცვის ინსტინქტებზე, თავდაცვის ინსტინქტებზე, როდესაც ჩვენ ვისაუბრეთ ამაზე ბევრი წინა შეხვედრებზეც, გაიქეცი ან შეებრძოლე და არ არის აუცილებელი წარსულიდან გაქცევა. აუცილებელი კი არა, მე ვიტყოდი, რომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება იქიდან გაქცევა. როცა გარბი ხარ მოგდებენ, როცა იბრძვი გებრძვიან და ამ შემთხვევაში შეიძლება უცბად როცა საფრთხე გემუქრება რამე გააკეთო ეს, მაგრამ მე აუცილებლად სჭირდება ამას გააზრება. ანუ მიმღებლობა, ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის მიმღებლობა. უდიდესი წინ გადადგმული ნაბიჯი, აი განკურნებისთვის, როდესაც რაღაცა პრობლემა გაქვს და ვერ აგვარებ შინაგან პრობლემებზე მაქვს, ხო, საუბარი. ან შიში, ან რაღაცა ნაწილი შენი სხეულის გაწუხებს იქ ხო აუცილებლად არის რაღაც ფსიქოლოგიური პრობლემა, შფოთვა, ღელვა, ან ვიცი რა მნიშვნელობა აქვს, რა იქნება სიტუაცია, რომელიც გვახსენდება და ძალიან ნერვები გვეშლება, ან რაღაცნაირად არასასიამოვნოდ ვიხსენებთ, აი თუნდაც მაგ სიტუაციაში გაქცევა არ არის საჭირო. აი ასეთ დროს ჯობია არ გამახსენო, რამდენჯერ გაგიგიათ, ხო? არ გავიხსენო, ან აქ სხვა ინსტინქტებიც ირთვება, დამალვა მაგალითად, ემალები იმ სიტუაციას თვალს ხუჭავ. მაგრამ ეს ემოცია, რომელიც დამალულია, ან გაურბიხარ ამას და ხურავ ისე რომ არ არის დამუშავებული, მე სხვა სახით ამოდის და ორმაგად და გაათმადებული ენერგიით გებრძვის. ამიტომ ჯობია ის მიიღო, ის წარსული, თუ მაგალითად ის მტკივნეული წარსული იყო ან რაღაც არასასიამოვნო, თუ რამე წყენები იყო, იქ პატიება არის აუცილებელი, მაგრამ პატიება არ ნიშნავს, რომ აი გაპატიე და დამთავრდა. აქაც არსებობს ძალიან ბევრი სხვა მეთოდი ამის დასამუშავებლად. უბრალოდ აი
უკვე რო იგრძნობ, რომ მთლიანად გაშვებული ყავს, ნაპატიები ყავს. აი ძალიან ნაპატიები გაქვს, ეს ძალიან მაგარი შეგრძნება, რომ იცოდეთ სხვათა შორის ძალიან ძალიან თან. იმიტომ რაღაცა თითქოს რაღაცა ლოდი რომ მოგეხსნება, აი ესეთი შეგრძნებაა. ნუ ერთი სიტყვით წარსულს არ ვივიწყებთ, მაგრამ არ ვაძლევთ უფლებას იმის უფლებას არავის, ოღონდ ეს კი არ უნდა მოხდეს ბრძოლით, როგორც ვახსენე და დამარვით, არამედ მიმღებლობით და კეთილი განწყობით აღარ გადმოგვაქვს არც აწმყოში და არც მერე მომავალში, რა თქმა უნდა. მერე აქ გვაძლევს ტექნიკის სახით რჩევას, რომ გააკეთოთ სხვა წარმოსახვები, დაინახოს სიმბოლურად თვითონ გვეუბნება ცარიელი ჭიქა, წარმოიდგინეთო, რომ ცარიელი ჭიქა ხედავთ, ანუ ჯერ როგორ აქვს, იცი მაგალითი აქვს მოყვანილი, რომ ცარიელი ჭიქა, თუ სავსეა ჭიქა წარსულისზე ფიქრით, მოგონებებით არ აქვს მნიშვნელობა, კარგია თუ ცუდია, ის იმას ახალს ვერაფერს ვერ დაამატებო და ვეღარ გაშლი ახლა ამ ოცნებებს შენსას, იმიტომ რომ სავსეა და ადგილი აღარ რჩება შენს გონებაშიც თუნდაც და ამიტომ ჯობია გააკეთოთ ისევ, რომ დააცარიელოთ ეს ჭიქა და მერე შეავსოთ საინტერესო მომავალზე ფიქრით. მგონი ჯდება ჩემი ინტერნეტი. უნდა შევაერთო აუცილებლად. წამით, აი ესე. ხო. და უნდა შევავსოთ აუცილებლად ეს ჭიქაო და ერთი სიტყვით ტექნიკის სახით წარმოსახვაში გააკეთეთ. დაინახეთ სიმბოლურად ცარიელი ჭიქა და ამ ანუ თქვენი ცხოვრება მთლიანად წარმოიდგინეთ არის ჭიქა. და ეს ჭიქა დაცარიელდა წარსულისგან და ახალი სუფთა ცარიელი ჭიქიდან ვიწყებთ ფიქრებით ავსებთ, ოცნებებით ავსებთ, სურვილებით ავსებთ, მომავალზე ფიქრით. ანუ ჩადეთ შიგნით რაზეც გინდათ რომ იოცნებოთ, რაც გინდათ რომ მაგისრულდეთ, ჯერ ოცნებების სახით, რა თქმა უნდა. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ოცნება არ ნიშნავს სურვილის განსხვავდება, სურვილს რო გადაიყვანო, უკვე სურვილი ძალიან ახლოს არის მიზანთან. ნუ ერთმანეთის ჯაჭვია ჩვეულებრივი. ასევე არსებობს სხვა გზაო, კიდე გვეუბნება, რაზეც მე უკვე ვისაუბრე, ეს არის აღიარების გზა, რომ ვაღიაროთ, რომ კი, ეს იყო, მაგრამ ეხლა უკვე მე სხვანაირად ვიწყებ ცხოვრებას. მერე მოყვანილი ყავს აქ თომას ედისონის მაგალითი, რომელმაც და ეს მაგალითი ალბათ ყველა მიცით, თანამ ნატურას გამოიგონებდა, რამდენი ხანი ცდილობდა, რამდენი ხანი წვალობდა ბრჭყალებში, თორემ მას ეს სიამოვნებდა და სიამოვნებას ანიჭებდა. 1000 ჯერ მგონი 1000 ჯერ გააკეთა და გაიმეორა 1000 წარუმატებლობის შემდეგ მივიდა სასურველ შედეგამდე და სხვათა შორის მარტო ნატურა კი არ გამოიგონა, მას აქ მთელი რიგი გამოგონებები, აკუმულატორები, კინოკამერები, ფოტოგრაფის რაღაცეები და ამბობენ და როგორც ჩანს ბეტონი და ცემენტიც მისი გამოგონებებში არის შესული, მისით მას გამოუგონებია და მას აქვს ესეთი გამოთქმა, ესეთი საინტერესო გამოთქმა, რომ გამოგონებისთვის საჭიროა კარგი წარმოსახვა და უამრავი ხარახურაო. წარმოსახვა გავიგეთ და ალბათ ხარახურა, ალბათ მაგასაც იყენებდა, არ ვიცი რას გულისხმობდა ამ ხარახურაში, მაგრამ ნივთებს უამრავს, რომელიც ჩვენ ან სხვა ადამიანები საერთოდ არ მიაქცევდნენ ყურადღებას და არ გაამახვილებდნენ მასზე საერთოდ ყურადღებას, რა ერთი სიტყვით. გადავიდეთ ახლა შემდეგზე, ოცნებები შენი წარმოსახვის მოქმედების პროდუქტია. წარმოსახვა თერაპიაა, კი ბატონო. რადგან ახლა ამდენ ხანია საუბრობთ, თქვის ყოველ თავში წარმოსახვებზე აქვს ლაპარაკი. ის სასარგებლოა ჯანმრთელობისთვის, ასე რომ თუ საკუთარი თავისთვის სიკეთე გინდა, შენი წარმოსახვა აამუშავე.
კიდე აქ ამბობს, რომ ადამიანის უნიკალურობა იმაში გამოიხატება, რომ ჩვენი გონება ნამდვილი დროისა და სივრცის მიღმა გასვლის უფლებას გვაძლევს. ხო, ეს არის ოცნება. თუ გავიდეთ გონების და დროის მიღმა. ეს სხვა განზომილება, ძილის მდგომარეობა, აქ სიზმრებზე საუბრობს, მე უკვე ვისაუბრე ამ სიზმრებზე, რომელშიც წარმოსახვა ყვავის. ეს განზომილება საოცრად საინტერესოა და იმავდროულად ძალზე არაზუსტი. ამ ადგილას თავისუფლდები შენი აკრძალვების, საზრუნავის და წარსულთან დამაკავშირებელი ფიქრებისგან. კარგახანია თერაპევტები ამას შენს შინაგან ბავშვთან კვლავ გაერთიანებას უწოდებენ. ხო, ამაზე ვისაუბრე უკვე, მე ცოტა წინ ვასწრებ ხოლმე, ახლა ზუსტად არ ვიცი თავების მიხედვით, ანუ შინაგანი ბავშვი აუცილებლად უნდა ვიმუშაოთ ამაზე. და მოკლედ მივცეთ თავს ოცნების უფლება, ესეც არის შემდეგ თავში. ოცნების დროს ჩვენში შემოდის ისეთი აზრებიც, წეღარაც ვთქვი, რომ აი მაგალითად რა სისულელეს ვამბობ ახლა, რატომ ვოცნებობ, ეს ხო სისულელია, ეს ხო არარეალურია, პატარა ბავშვი ხო არ ვარ. ანუ ესეთი აზრები შეიძლება გადაგექცეთ დაბრკოლებებად და გაჩერდეთ, როგორც ჩემი მაგალითის სახით მოვყევი იმ პერიოდში. თუმცა მაშინ მე არ ვიცოდი ამის შესახებ და ალბათ მასე სხვანაირად ვერ ვფიქრობდი და ეხლა შეგიძლიათ ხო, ახლა რატომაც არა უკვე ვიცით, რომ არავითარი დაბრკოლება ჩვენ არ უნდა გაგვიხდეს იმის მიზეზი, რომ გავჩერდეთ. მოდი გადავლახოთ ის დაბრკოლებაც, მოვა ეს აზრები, აუცილებლად მოვა, ნებისმიერ შემთხვევაში მოვა, დავიღალე ამ ოცნებებით და ტყულა მაინც არაფერი არ ხდება. მაგრამ არა უშავს, ესეც ერთგვარი შიშის გამოა, ხო? აი ყველაფერი შიშთან არის მაინც დაკავშირებული. იმიტომ რომ ნახეთ, რატომ მოდის ეს დაბრკოლება? იმიტომ რომ შინაგანად ქვეცნობიერად არის ცვლილებების შიში, არის მაგალითად ციტრისის შიში, რომ სხვა მე ვერ მიმიღებს, რომ განვითარდე, ან ამ მიზანს მივაღწიო, შეიძლება სხვა ადამიანების ან დაცინის ობიექტი გავხდე, ან მაგალითად ვეღარ ვიკონტაქტო მათთან, ან მათ არ მოუნდეთ ჩემთან ურთიერთობა. აი მაგალითად ფულის ბლოკებზეც არის ეგ, რომ მე რო დიდი ფული ვიშოვო, შეიძლება მეც ისეთი გავხდე, როგორც ყველა ფულიანი, ანუ ძუნწია. აი ეს არის საშინელი შემსხუთველი რწმუნებულება. ანუ აქაც მივდივართ შემსხუთველ რწმუნებულებებთან და ესეთი მომენტები შეიძლება ამოტივტივდეს ოცნების დროს, გვეუბნება, აი ნახეთ რაც გონიმა არ შემიძლია, არ მინდა, ესმი არ ვარ, საკმარისად კარგი არ ვარ, რა ვიცი ეს ფრაზები აქვს მოყვანილი, ძალზე მსუქანი ვარ, ძალზე ბებერი ვარ, ძალზე ახალ, ათასნაირი რაღაცა შეიძლება გაჩნდეს, მაგრამ ეს არ ჩათვალოთ, რომ ამან არ უნდა შეგაშინოთ რა, ანუ დაბრკოლებებმა არ უნდა შეგაშინოთ ზოგადად. ესეც ერთგვარი დაბრკოლების სახით წამოვა და ამასაც აქვს თავისი მიზეზი, როგორც ახსენე. ეს არის ერთგვარი შემსხუთველი რწმუნებულება და ამაზეც შეგიძლიათ იმუშაოთ, თუ თქვენ თავში აღმოაჩენთ. ისე აი იცით როგორ არის, თუ რამეს გააცნობიერება არის უკვე განკურნების აღიარება მე, ხო, აღიარება, ესე იგი, როცა გააცნობიერებ, აღიარებ, ხო, მე ეს მჭირს, აი მაგალითად, როდესაც ადამიანი ვერც კი ხვდება, რომ რაღაც პრობლემა აქვს, ანუ თავის ჩრდილებს რომ ვერ ხედავს, ის ახლა როგორ დაამუშავებს, ის რჩება იგივე მდგომარეობაში და როცა შენ ხედავ შენ თავს, შენს შინაგან ჩრდილს თუნდაც, იქ ყველაფერი უკვე ძალიან ადვილად არის მერე მოსაგვარებელი. ნუ უკვე ქმედებებს იწყებ, თავისთავად ცხადია. გადავიდეთ ოცნება და ქმედება. კიდევ ერთის ძალა შეეხება ფიქრს და ქმედებას. აქამდე ბევრი ვისაუბრეთ ოცნების პროცესის აზრობრივ შემადგენელზე, თუმცა არანაკლებ მნიშვნელოვანია შენი ოცნებების გარდასახვა ქმედებებში. ჩვენ ამაზეც ვისაუბრეთ უკვე, რომლებიც შენი მიზნების მიღწევისკენ გიბიძგებს. შენ შეგიძლია ჩაერთო შენს წარსულში და ამ წარსულში იცხოვრო,
ან ოცნებისა და მომავალში ცხოვრების არჩევით უკეთეს ცხოვრებას მიაღწიო. როდესაც შენი ოცნებების შესაბამისად მიზანმიმართულად იმოქმედებ, გაოცდები, რაოდენ ბუნებრივად მოიზიდავ იმას, რაც გჭირდება. და მაინც კონკრეტულ აქ რა წერია, ახალი ოცნებები ახლებურად მოაწყობს შენს ცხოვრებას და როდესაც ადგილს გამოანთავისუფლებ დაცარიელებული ჭიქის მსგავსად, შენს ცხოვრებას ახალი ურთიერთობებით და თავგადასავლებით შეავსებ. ასე რომ, ეს არის კიდევ ერთი ოცნების ძალა და ადამიანები, ვინც ეხლა ამ პრინციპით ცხოვრობენ და იცხოვრებენ, მიაღწევენ აუცილებლად სასურველს. დარწმუნებული ვარ ამაში. ასე რომ ეხლა გააგრძელეთ ოცნებები, გააგრძელეთ ან დაიწყეთ, ვისაც არ გაგვთ ეს ჩვევა. მე დაგემშვიდობებით და შემდგომში მეშვიდე თავში, ეს მეშვიდე თავი იყო. მერვე თავში გვაქვს კიდევ ერთი შეკითხვა საკუთარ თავს და ძალიან საინტერესოა ეს მართლა, იმიტომ რომ ყველა საინტერესოა და ყველა მნიშვნელოვანია, მაგრამ აქ მერე უნდა ჩამოვთვალოთ უამრავი კითხვა. ნახე, რამდენი შეკითხვა აქვს. 41 შეკითხვა აქვს დასმული და ვეცდები, რომ ბევრ შევეხო და ყველაზე მნიშვნელოვანები ამოვკრიფო. თუ მოვასწრებ, მთლიანადაც რატომაც არა, განვიხილოთ თითოეული შეკითხვა და პასუხებიც იქნება. დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე, წარმატებული და ბედნიერი დღე.